سلام میتاکو گامر جو برو گورا خدا دو چه میگو چی چخوره برو گورا خدا چه می چخوره با مدخوارا رمه که اومد اما بولو گناخ همو ورسا چه سمسا چه ترمو چه وان پروبلمه بیارگم گلیه چه میگو چی چه می چخوره با رو گورا خدا ქვეყნათარ მეშინი არაფრის გარდახ მეცდა შენი დაკარგვის მიყვარხარ თაკო ჩემი ცხოვრება ხარ შენ ახარ ცუდად შენ თუ დედა შენი კი არა ცუდად მოდი ჩემთან და მოგარჩენ ბოტასები უნდა გიყიდო ხვალ კაი ბოტასები კაი ზიზიებს გიყიდი ხვალ გამო ჩემთან და კაი ბოტასებს გიყიდი ჩემი გოჩი ხარ მიყვარ ხარ თაკო როგორა ხარ ოხარ ქურდულა ჩემო მაგრე უნდა იყო მაგრე კაი გოგო ხარ შენ ჯიგავი ხარ საღულ კაი გოგო ხარ კაი მალადე ჩე საღულ ჯიგარი ხარ მაგარი გოგო ხარ ჩემი ცხოვრება ხარ ჩემი შეხარ ჩემი ოცნება გაკოცე ბევრი გაკოჩე ჩემი ფისოხა დაგუნია ჩემი გოჩი მიყვარხა ყველ ჯინს გისურეთ ყველ ჯინს ჩემი ცხოვრება გოჩი დაგუნია